Shinagan Sakvita Saministro Sajaris Tauris Samartos Tanam Shobleba Operatively Informatis Saputulze Prostitutistis Adgilis Katatsemis Praldebit Huti Piridakaves გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულები გარკვეული პერიოდის განმავლობაში გასამრჩეველ სანაცვლოდ ბათუმში არსებულ სხვადასხვა სასტუმროს ნომრებს ქალბატონებს პროსტიტუციისთვის უთმობდნენ. სამართალდამცველებმა ქალბატონები და სასტუმროებში მომუშავე პირები მოწმის სახით დაკითხეს. გამოძიება პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 254 მუხლის პირველი ნაწილით.